ბოლო ჯამში ვერც ამჩნევ შენ რომ როგორ შენ თვალწინ იცვლება ეს ქალაქი და უცებ გაჩვენებენ აი ეს რო არ ყოფილიყო რა იქნებოდა ხო და მე მინდა ყველას გითხრათ რომ თუ ვინმე შეცვალა საერთოდ ჩვენი ქვეყანა ჩვენი ყოფიერება ჩვენი აზროვნება ეს არის უპირველეს ყოვლისა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე და თუ შეგიძლიათ წარმოიდგინეთ აი მე რაღაცა ნაწილი ჩამოგიტყოლეთ მარტოვისა აი ცოტა ხანი თითოეულმა ადამიანმა გააკეთოს ესეთი კონცენტრაცია და ესეთი ცოტა ხანი დაფიქრდეს აი რო არ ყოფილიყო ილია მეორე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი აი როგორი შეიძლება რა შეიძლება მოხდარიყო და როგორი შეიძლება ჩვენი ქვეყანა ყოფილიყო აი ეს ძალიან მოგეხმარებათ ყველას ვისაც უყვარს და ვისაც მოწონს ვინც რა ვიცი ხა რატო შეიძლება პატრიარქს ებრძოდე და რატო შეიძლება არ გეყვა კი არ მესმის მართალი გითხრათ აი რატო ისი მტერი რატო უნდა იყო მაგრამ თუ მტერი ვიყავს ვაჟა ამბობს სუდას რაც უნდა მტერობა კარგია მუდამ მტრიანიო და კი ბატონო თუ ეს მტრებიც არსებობენ იმათაც რაღაცნაირად ესეც ხო ღირსების ის არის ხო ღირსეული მტერი უნდა იყო თუ ხარ ხო და თუ ღირსეული ადამიანი ხარ აი დაფიქრდი რა შეიძლება და როგორი შეიძლება საქართველოს დღევანდელი საქართველოს ყოფილიყო რომ არ ყოფილიყო 42 წელი უკვე და მე თუ შეიძლება კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით მე რამდენჯერმე ვთქვი უკვე ეს პირდა ეთერშიც და ესე პირდაპირ და სხვადასხვა საშუალებებითაც კიდევ ერთხელ მინდა ყველას მოგმართოთ გთხოვოთ ვილოცოთ ყველამ ერთად რომ ჩვენ აღნიშნოთ 50 წლის იუბილე პატრიარქობის სრულად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორესთან ერთად მისი აღსაყრების 50 წლის იუბილე 7 წელი დაგვჭა კიდე ესე იგი ერთად ვილოცოთ 100 მეორე ფსალმუნი ყოველდღე წაიკითხეთ თითოეულმა ადამიანმა თუ თქვენ ამას გააკეთებთ აი მე ჩემი მხრიდან რა თქმა უნდა აბსოლუტურად ეჭვიან მეპარება რომ ღმერთი ამ შემთხვევას შეიწყალებს ეს არის ძირითადად რაც მინდოდა მეთქვა პატრიარქის შესახებ. ეხლა თუ გნებობთ კიდევ კითხეთ. ეხლა ძალიან დიდი მადლობა და აი მე არ ვიცი ეხლა მე უფეს ცრემლებით კი წამოვიდე ეხლა რამდენად ჩანს იქ კამერაში არ ვიცი, მაგრამ უბრალოდ მადლობა ესეთი ეთერისათვის მე უფე და კიდე შეიძლება რომ